შეთქულება დაიგეგმა, რომელიც ჩავარდა სამწუხაროდ. შეთქულება და ყველა ეს ადამიანების შედეგი იყო, ვინც იყო ხელმძღვანელი ამ შეთქულების, რომ ღიაცის ქვეშ ტანზე თაფლი და რა თქმა უნდა კიდეული და საშინელი სიკვდილი იყო ბოლოში. და რატო აკეთებს ცოდე დადიანი რომ მათთან ერთად წვება? ცოდე დადიანმა იყო საფრთხე იმისა რომ მოღალატედ დაფიქსირებულიყო რომ გამყიდველი იყო ცოდე დადიანი. მაგრამ ძალაუფლება არის მონღოლები. ეს ხალხი განწირულია ხალხი აღარ იცოცხლებენ მოკლავსებენ ბოლო-ბოლო. აი ვის წინაშე იგრძნო ეგრძნო ცოდნე დადიანს ის პასუხისმგებლობა რომ ეს ღალატი არის. აი ვის წინაშე? საქმეც იმაშია ჩემო ქართველებო რომ საკუთარი სინდისის წინაშე. საკუთარი სინდისი როგორც წმინდა ელია მართალი ბრძანებს ეს არის პატარა ღმერთიო რომელიც სულთა უნდა იყოს და რომელიც უნდა უსახურებოდეს რომელიც ყოველთვის კარდახობს ჩვენს როგორ უნდა ვიმოქმედოთ ჩვენს ქმედებას რომ კარდახობს საკუთარი სინდისია ეს თუ კი ადამიანი არის შეხედე როგორი თავარია რომ საფრთხე არ შემექმნას შემოსავალი მქონდეს რომ ოჯახი ვარჩინო კაცო იმის სიკით რა ვქნა ახლა მე მეტი რა შემიძლია ასეთი ადამიანს არანაირი სინდისი არ შეაწუხებს თუ კი დაინახავს რომ ქვეყნისთვის თავდადებული ადამიანები ჩაცვივდნენ აკავეს და იჟებიან მას სინდისი არ შეაწუხებს ვაიმე პირიქით ასეთ რამეს იტყვის ვაიმე გაჩერებულიყვნენ ახლა რაზე შეახდნენ მტერს ახლა და იქით გაამტყუდეს ქმედებას მაგრამ ცოდნე დადიანს ასე არ შეეძლო იმიტომ რომ ის იყო სინდისით სავსე სუფთა სინდისის მქონე ადამიანი ამიტომ დაწვა ის თავის თანამოძღვეებთან ერთად თავის თანამოაზრეებთან ერთად ამიტომ დაწვა ბუნებრივია აჯანყება და შეთქმულება არ უხსენებიათ იქ მართალია და გადასახადეს აკრებისთვის შევიკრიბეთო კი მართალია მაგრამ ნუ ეს გადარჩენისთვის იყო რა თქმა უნდა ეს ტექსტი აუცილებლად მაგრამ გარისკა საკუთარი სიცოცხლეც კი იმიტომ რომ სინდისვაც სხვაგვარად არ შეეძლო გაეკეთებინა მე თქვენს ნახავდით ალბათ 2008 წლის ბრძოლის დროს ერთი ვიდეო კადრი ვნახე ინტერნეტში სხვათა შორის ახლა ვნახე ადრე არ მინახავს სამწუხარო დაჭრილი ჯარისკაცი რომ ევედრება ეხვეწება ექიმებს ტამპონი დამადეთო შენ ბიჭებთან უნდა წავიდე საბრძოლველათო ნახეთ თუ არ ვიცი ტამპონი და ჭრილობა აქვს და აღარ შეუძლია ბრძოლა არ შეიძლება მისი ტამპონი დამადეთო და გაწასვლა უნდა აი ეს არის სინდისის ხმა ეს არის სინაგანის სინდისის სისუფთავე თანამედროვე ამბავს გეტყვით პარალელს გავაკეთებ რომელმა არ იცით 20 სექტემბერს ქართველები რო ვიყრიბებით რომელმა არ იცით გაწუხებ სინდისის ხმა იგრძნობ თავს უხერხულად რომ არ მიხვიდე მან იმ ქართველებთან რომელებით ქართველებიც შენი სამშობლოს გამო ერთიანდებიან აი აქ არის შენ რამდენად გავხარ ცოდნე დადიანს აქ გამოჩნდება ჩვენ რისთვის ვიკრიბებით აქ უსაფრთხოებისთვის თუ საფრთხეში ვიგდებ თავს საფრთხეში ჩვენი მოწინააღმდეგე არის აბსოლუტური უმრავლესობით გამარჯვებული ქართული ოცნება და მსოფლიო მასშტაბის არაბული ტრილიონების მქონე სინდიკატები, სახელმწიფოები. ჩვენი მოწინააღმდეგე ეს არის. მათ წინააღმდეგ ვიმაღლებთ ხმას, მაგრამ შენ ქართველო გაწუხებ სინდისის ხმა, როგორც ცოდნე დადიან შეაწუხა. გზად ახარ მოხვიდე ჩვენთან. მაშინ ჩვენ შევხვდებით 20 სექტემბერს თბილისში, შეკრებაზე.
და ყველას უთხრათ. ყველას უთხრათ. რომ ჩვენ უკან დახევას არ ვაპირებთ. აუცილებლად მოხვალთ. თუ კი სინდისის ხმა გაწუხებთ. ისინიც კი მოხვალთ, რომლებიც შეიძლება კონსერვატორებს რაღაც თემებში არ ეთანხმებოდეთ. მაგრამ სინდისიანი ხალხი არის მოვლენ აუცილებლად. და რატომ მოვლენ? იმიტომ რომ ყველა ხვდება ამას, ყველა ხვდება რომ დიდი რაოდენობით ქართველის ერთად დადგომა ძალის დემონსტრირება არის. და 20 სექტემბერს არის ეს. ჩვენ და მოვახდინოთ 20 სექტემბერს სწორედ ეს ერთობა. და ეს იქნება ჩვენი სინდისის მხილება 20 სექტემბერი. ვიღაცა აი სახარებაში წერი ასეთ რამე ხორცილი გადაიხადაო და დაპატიჟა თავისი შეულებიო. ვიღაცა მუთხრა აპატიეო მივდივარო ხარ კამეში ვიყიდე და გამოსასწრად მივდივარო. ვიღაცა მუთხრა მინდორში მივდივარ სამუშაოთო. ვიღაცა მუთხრა ცოლის შევერთე და არცალიაო. მიზეზების გამოძებნა მარტივია, რთული არ არის. ვისაც ცნობილი გამონათქვამია, ჩემო ძვირფასო ქართველო, ვისაც უნდას თავის არიდება საქმეზე, ის ეძებს მიზეზებს. ხოლო ვისაც უნდა საქმის კეთება, ის ეძებს გამოსავალს. მიზეზების ზებნას და მიზეზების მოძიებას რა უნდა? შენ გამოსავალი უნდა მოძებნო. გამოსავალი რომ 20 სექტემბერს ვიყოთ ერთად, რაც შეიძლება ბევრნი. აი სწორედ ეს იქნება ცოდნე დადიანის ქმედების გამეორება. ჩვენ უნდა უთხრათ მტერს, თანამედროვე ნოინს, რომ ჩვენ ერთად ვართ და არ დაგითმობთ ჩვენ საქართველოს. ჩვენ უნდა უთხრათ თანამედროვე მონღოლებს, აქაურს თუ შინაურს თუ გარეულს, რომ ჩვენ ვიბრძოლებთ ბოლომდე გამარჯვებამდე. ჩვენი მიზანი, ჩვენი ბრძოლის მიზანი არის გამარჯვება. ეს უნდა უთხრათ და ემის თქმა მოხდება ერთად შეკრებით. ეს იქნება ძალის დემონსტრირება თითოეულ ჩვენთანისა. ქართული სულის ზეიმი, რა თქმა უნდა. და აი ცოდნე დადიანის მაგალითი კიდევ რითი არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც ცოდნე გაუშვებს და სხვაებიც რა თქმა უნდა მასთან ერთად მარტივი მისახვედრია, რომ მაშინ ამ ამბის მერე ქართველებში გარკვეული სიხარული გაჩნდებოდა. დადებითი მუხტი გაძლიერდებოდა. მართალია დამპყრობლეს გათავისუფლდა ქართველები, მაგრამ ამ შეთქმულების ორგანიზატორების დაჟა ქართულ სულს გატეხავდა. ზემოქმედებას მოახდენდა. ცოდნე დადიანის ქმედებამ გამოიწვია ქართული სულის რაღაც ფორმით გაძლიერება. გამხნევება და გაძლიერება. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია, ჩემო ქართველებო, ჩვენ გავხდეთ თანამედროვე ცოდნე დადიანები. ჩვენ იქმედებით შევძლოთ ქართული სულის გამხნევება და გაძლიერება. ეს ჩვენი მოვალეობა არის, ჩვენი სინდისის წინაშე და ჩვენი ღმერთის წინაშე, ჩვენი სამშობლოს წინაშე. რომ ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ და ერთობა არის სწორედ ერთად შეკრება, არის სწორედ ამის დამადასტურებელი ფაქტი. თუ კი წარმოიდგინეთ, ნახეთ, თუ კი ჩვენ ბევრნი ვიქნებით იმ ადამიანებში, რომლებსაც ეშინიათ ჯერ კიდე ხმის ამოღება, ვერ გაუბედიათ, მაგრამ თან აგვიგრძნობენ სხვადასხვა მიზეზების გამო, კი არ მართლდება შიში, მაგრამ რეალობა არის ეს, რომ ადამიანებს ეშინიათ. ეს მოხდეს, ეს მოახდენს, ბუნებრივად მოახდენს, ხო ყველა ხვდებით მათ გამხნევებას და მომავალ ბრძოლებში უფრო და უფრო მეტი მრავალრიცხოვანი ვიქნებით. ამიტომ 20 სექტემბერს მოსვლა
მარტო 20 სექტემბრისთვის კი არ არის საჭირო ჩემო ძვირფასო. ანუ ცოდნე დანიანის საქმედების რაღაც ფორმით გამეორება. მარტო 20 სექტემბრისთვის კი არა, მომავალი ქმედებებისთვის არის მუხტის მიმცემი. ამიტომ უნდა ვიცოდეთ და ერთმანეთსაც გადავცეთ. რაც შეიძლება მეტი ქართველი 20 სექტემბერს თბილისში. დალოცვილი გამყოფოთ მაღალ ღმერთმა. მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის და მადლობა ღმერთს რომ ყავს ისეთი წმინდანი როგორც ცოდნე დადიანი არის. მადლობა მოსმენისთვის, თითოეულ თქვენთან.